მაიკ პომპეოს ვიზიტი და გზავნილები, სტრატეგიული პარტნიორები, საქართველოს ევროატლანტიკური კავშირების გაღრმავება, დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერება, ოკუპაცია, ქვეყნის სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის ურყევი მხარდაჭერა. ოფიციალური ინფორმაციით, სწორედ ეს საკითხები იყო განხილული ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის საქართველოში ვიზიტისას. მაიკ პომპეომ ოფიციალური შეხვედრები დღეს დილიდან დაიწყო. სახელმწიფო მდივანი საქართველოს პრეზიდენტს, პრემიერ-მინისტრს და კათოლიკოს პატრიარქს. მოგვიანებით კი სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებს შეხვდა. პომპეოს ვიზიტი საქართველოში უკვე დასრულებულია. ის თბილისიდან ისრაელში გაემგზავრა. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის ვიზიტი ჩვენს ქვეყანაში ბოლო დროს რეგიონში მიმდინარე პროცესების ფონზე განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო. რეგიონში შეერთებული შტატების გაძლიერებული წარმომადგენლობის მომენტი დადგა, ასე მიმართა გიორგი გახარიამ მაიკ პომპეოს. დღეს კიდევ ერთხელ მკაფიოდ ითქვა ისიც, რომ ვაშინგტონისთვის საქართველო კავკასიისა და შავი ზღვის რეგიონის კონტექსტში მნიშვნელოვანია. დღესვე ოფიციალური განცხადებები გაავრცელეს შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა და საქართველოში შეერთებული შტატების საელჩომ. თავად მაიკ პომპეოს მედიასთან კომენტარი არ გაუკეთებია. ნატა მახვილაძეა პირდაპირ ეთერში. დიპლომატიური პროტოკოლის მიხედვით მაიკ პომპეოს ტურნეს ფარგლებში არც ერთ ქვეყანაში მედიასთან პრესკონფერენცია დაგეგმილი არ აქვს. სავარაუდოდ საგანგებო განცხადებას 10-დღიანი ტურნეს შემდეგ ვაშინგტონში გააკეთებს, თუმცა სახელმწიფო მდივანი საკუთარ დამოკიდებულებებს და შეხედულებებს სოციალურ ქსელ ტვიტერში ასაჯაროებდა მთელი დღის განმავლობაში. თითქმის ყველა შეხვედრის შემდეგ პომპეოს პოზიტიური განწყობები საკმაოდ შესამჩნევი იყო. თბილისსა და ვაშინგტონს შორის მაღალ ნიშნულზე არსებული სტრატეგიული პარტნიორობა განმტკიცების ახალ ეტაპზე გადადის. ერთგვარი საშინაო დავალება თეთრი სახლისგან და გზავნილი შტატებს ოფიციალური თბილისისგან. ნახეთ ჩვენს სიუჟეტში. მინდა დაგარწმუნოთ, რომ ნამდვილად გრძნობთ, რომ ჩვენი თანამშრომლობისა და პარტნიორობის გაძლიერების, ასევე ამ რეგიონში შეერთებული შტატების გაძლიერებული წარმომადგენლობის მომენტი დადგა. საქართველოს პოზიციონირება საჭირო დროს, საჭირო ადგილას ოფიციალური ვაშინგტონისთვის განაცხადია, რომ სამაგალითო პარტნიორი ურთიერთობების განმტკიცების ახალ ეტაპს იწყებს. ორ ქვეყანას შორის ყველა საკვანძო საკითხში თანხვედრა ეს კარგად გამოჩნდა იმ დისკუსიის ფარგლებში, რომელიც დღეს პრემიერს, საგარეო უწყების ხელმძღვანელსა და სახელმწიფო მდივანს შორის მთავრობის ადმინისტრაციაში გაიმართა. მაიკ პომპეოს გზავნილი მკაფიოა, შტატები მხარს უჭერს საქართველოს ევროინტეგრაციულ კურსს, სუვერენიტეტს და დემოკრატიულ პროცესებს. თავად მისი ვიზიტი კი პირდაპირი დემონსტრირება რომ სოფლიო პოლიტიკურ რუკაზე შტატები საქართველოს ლობირებს. ბატონო პრემიერ-მინისტრო, ძალიან მიხარია რომ აქ ვიმყოფები. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები იქნება განსახილველი და ყველა თქვენს მიერ ჩამოთვლილი ასპექტი შესაბამისად მოვინიშნეთ. ჩვენ შესანიშნავი მეგობრები ვართ უკვე 30 წელია. მხარს გიჭერთ დემოკრატიულ საკითხებში და ერთად ვმუშაობთ იმ საკითხებზე, რომლებიც თქვენი ქვეყნის ოკუპაციიდან მომდინარე ტკივილსა და სირთულეებს უკავშირდება. ყველაფერს გავაკეთებთ მომავალშიც თქვენი ქვეყნის დემოკრატიზაციის პროცესის მხარდასაჭერად. ინსტიტუტების გასაძლიერებლად, რაც მნიშვნელოვანია თავისუფალი და სამართლიანი არჩევნებისთვის და ყოველივე იმისთვის, რაც მომდინარეობს ჯანსაღი დისკუსიიდან და დემოკრატიიდან. მადლობას გიხდით მასპინძლობისთვის, ვაფასებ ამ შესაძლებლობას და მოხარული ვარ თქვენთან შეხვედრით. რა თქმა უნდა, მადლობას გიხდით შეერთებული შტატების მხარდაჭერისთვის ახალი კორონავირუსის დაძლევის საქმეში. კარგად მოგეხსენებათ, რომ ძალიან წარმატებული თანამშრომლობა გვაკავშირებს ლუგარის ლაბორატორიის სახით, რომელიც მეტად საკვანძო ასპექტია ახალ კორონავირუსთან ბრძოლის საქმეში. უპირველეს ყოვლისა, ხაზი მინდა გაუსვა, რომ ნამდვილად ვაფასებთ შეერთებული შტატების ხალხისა და მთავრობის უწყვეტ მხარდაჭერას საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტისადმი. კარგად იცით, რამდენად მნიშვნელოვანია ეს საკითხი ჩვენი ქვეყნისთვის, რომლის ტერიტორიები ოკუპირებულია, რადგან საოკუპაციო ძალები კვლავ არიან განთავსებულნი ჩვენს მიწაზე. ჩვენ ვიცით, რომ ეს სტრატეგიული პარტნიორობა უპირველეს ყოვლისა ეფუძნება ფასეულობებს, თავისუფლებას, დემოკრატიას და, რა თქმა უნდა, საერთო გეოსტრატეგიულ ინტერესებს. რეგიონისთვის ამ ძალიან ცვალებად დროში ვაცნობიერებთ, რომ ეს საკითხებია განსახილველი. ძალიან კარგი შესაძლებლობა გვეძლევა მნიშვნელოვანი საკითხების განსახილველად შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის თავდაცვისა და უსაფრთხოების, ეკონომიკისა და დემოკრატიის კონსოლიდაციის საკითხებზე თანამშრომლობის გასაღრმავებლად. მეტი ამერიკა საქართველოში, ეს იყო საქართველოს პრეზიდენტთან საუბრის მთავარი ხაზი. სალომე ზურაბიშვილმა აქცენტი იმ გლობალურ პროცესებზეც გააკეთა, რომელიც რეგიონში მიმდინარეობს. სწორედ ამ ფონზე მაიკ პომპეოს საქართველოში სტუმრობა პირდაპირ მინიშნებაა, რომ საქართველოს რეგიონში შტატებისთვის მთავარი დასაყრდენია. ჩვენი
ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე მტკივნეული საკითხი, რაც არის ოკუპირებული ტერიტორიები, ამის მიმართ კიდევ ერთხელ გაამყარა ამერიკამ თავისი პოზიცია, თავისი მხარდაჭერა ჩვენი სუვერენიტეტისთვის და ტერიტორიული მთლიანობისთვის და მზადყოფნა იმისთვის, რომ აქაც სამშვიდობო პროცესი, მოლაპარაკებები იყოს განახლებული და გაძლიერებული, რაც ჩვენთვის არის უაღრესად მნიშვნელოვანი. ეს ყველაფერი ნიშნავს, რომ იქნება მეტი ამერიკა საქართველოში, რეგიონში და საქართველო რჩება ამერიკის პოლიტიკის ერთ-ერთი მთავარი და მყარი საყრდენი ამ რეგიონში. შტატების ჩართულობა რამდენიმე მიმართულებით იგეგმება, ვინაიდან ორი ქვეყნის ურთიერთობა უმაღლეს ნიშნულზეა. რაიმე ლოჯისტიკურ წინადადებებზე ოფიციალურად არ საუბრობენ, თუმცა თავდაცვის და უსაფრთხოების სფერო, რომ პრიორიტეტულია, ამაზე მთავარი აქტორები თანხმდებიან. გარდა ამისა, თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმება მოლაპარაკებებზე ერთ-ერთი მთავარი განსახილველი საკითხი იყო. საგნობრივი დეტალური საუბარი იყო იმ სერიოზულ უსაფრთხოების გამოწვევებზე, რომელიც ჩვენს წინაშეა. რეგიონში შექმნილი სიტუაცია იყო განხილვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება და თანხმდებით ჩვენს მთავარ სტრატეგიულ პარტნიორთან, რომ საქართველო, რა თქმა უნდა, ამერიკის გარეშე საქართველოს ძალიან გაუჭირდება ამ გამოწვევებთან გამკლავება, ამიტომ მათი მხრიდან, ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის მხრიდან არის სრული მზაობა ეს თანამშრომლობა განვითარდეს თვისობრივად ახალ დონეზე ავიდეს. ჩვენ მომავალში უნდა ველოდეთ ამერიკის მეტ ჩართულობას, მეტ აქცენტებს რეგიონთან მიმართებაში, საქართველოსთან მიმართებაში, რადგანაც კიდევ ერთხელ აღინიშნა, რომ საქართველო არის რეგიონში ამერიკის შეერთებული შტატების ყველაზე ახლო მოკავშირე, სანდო პარტნიორი, დასაყრდენი. COVID ინფექციით გამოწვეული ეკონომიკური მდგომარეობის გაჯანსაღებისთვის ამერიკის შეერთებული შტატები გამოთქვამს მზაობას რომ დაეხმაროს საქართველოს, რაც გამოიხატება იმაში, რომ ჩვენ გვექნება მზარდი ეკონომიკური პროექტები. იცით, რომ პრემიერ-მინისტრი ესაუბრა რამდენიმე თვის წინ და ამერიკის განვითარების ფინანსური კორპორაცია გეგმავს რომ განიხილოს მისი საქართველოში დაფუძნების პერსპექტივა, რაც ახალ პროექტებს და კონკრეტულ მსხვილ ინფრასტრუქტურულ პროექტებს შეუწყობს ხელს ქვეყანაში. ჩვენი ქვეყნისთვის დემოკრატიული განვითარების გზით ამერიკის შეერთებული შტატები არის მთავარი დასაყრდენი და ძლიერი პარტნიორი და საქართველო ამ მხრივ ამერიკისთვის არის კარგი მაგალითი ამერიკის მხარდაჭერის. დიპლომატიური პროტოკოლის მიხედვით მაიკ პომპეოს 7 ქვეყანაში ვიზიტის ფარგლებში არც ერთ ქვეყანაში მედიასთან პრესკონფერენცია დაგეგმილი არ არის. სავარაუდოდ საგანგებო განცხადებას ის 10 დღიანი ტურნეს შემდეგ ვაშინგტონში გააკეთებს, თუმცა სახელმწიფო მდივანი საკუთარ შეხედულებებს სოციალურ ქსელ ტვიტერში ასაჯაროვებს. თითქმის ყველა შეხვედრის შემდეგ პომპეოს პოზიტიური განწყობები შესამჩნევია. შესანიშნავია პრემიერ-მინისტრ გიორგი გახარიასთან და საგარეო საქმეთა მინისტრ დავით ზალკალიანთან შეხვედრა. საუბარი საქართველოში თავისუფალი, სამართლიანი და გამჭვირვალე არჩევნების ჩატარების მნიშვნელობაზე. მოხარული ვარ დღეს თბილისში პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილთან შეხვედრით. ამერიკის შეერთებული შტატების თანამშრომლობა საქართველოსთან უმნიშვნელოვანესია, ხოლო რუსეთის ოკუპაციის პირობებში საქართველოს სუვერენიტეტისადმი ჩვენი მხარდაჭერა ურყევია. სასიამოვნო იყო ჩემთვის გულახდილი საუბარი საქართველოს ენერგიულ სამოქალაქო საზოგადოებასთან სასამართლო რეფორმისა და დემოკრატიული წინსვლის საკითხებზე. საქართველოს პროგრესი განიცადა კორუფციასთან ბრძოლაში, თანამედროვე სახელმწიფო ინსტიტუტების განვითარებასა და უსაფრთხოების გაძლიერებაში. მაიკ პომპეომ ეს განცხადება სოციალურ ქსელში მას შემდეგ გამოაქვეყნა, რაც მესამე სექტორს შეხვდა. 35 წუთის განმავლობაში ის არასამთავრობო ორგანიზაციების შეფასებებს ისმენდა. ამერიკის საელჩოს ინტერესი იყო კონკრეტულად სასამართლო, სწორედ ამიტომ ვარ ჩვენ კონკრეტული პირები, ვინც სასამართლოზე მუშაობთ ჩერჩეულები დღეს აქ, თუმცა რა თქმა უნდა, მივაწოდეთ სახელმწიფო მდივანს ინფორმაცია ქვეყანაში ზოგადად მიმდინარე მოვლენებზე, განსაკუთრებით საარჩევნო დავებზე. მაიკ პომპეოს სურვილი იყო, რომ ოფიციალური შეხვედრების დღის წესრიგში საქართველოს კათოლიკოს პატრიარქთან აუდიენცია გამართულიყო. ილია მეორემ სახელმწიფო მდივანს საკუთარ რეზიდენციაში უმასპინძლა. ჩემთვის დიდი პატივი იყო მის უწმინდესობასთან საქართველოს პატრიარქ ილია მეორესთან შეხვედრა. საქართველოს როგორც რელიგიის თავისუფლების საერთაშორისო ალიანსის წევრის როლი მსოფლიოში, რწმენის თავისუფლების დაცვასა და წინწაწევაში არ შეიძლება არ იყოს დაფასებული. მაიკ პომპეომ თბილისში 19 საათი დაჰყო, მას საკმაოდ დატვირთული პოლიტიკური დღის წესრიგი ჰქონდა, რის გამოც საფუძვლიანად თბილისის ნახვა ვერ შეძლო. ქალაქის ხედები მაიკ პომპეოს გიორგი გახარიამ მთავრობის ადმინისტრაციის აივნიდან დაათვალიერებინა.
მივემგზავრები საქართველოდან. პროდუქტიული დიალოგი მქონდა ჩემ კოლეგებთან. დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ძლიერი, დინამიური, ორმხრივი ურთიერთობა მტკიცედ არის გამყარებული ჩვენს საერთო ღირებულებებსა და საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისადმი ძალისხმევაში. წლის ყველაზე მნიშვნელოვანი ვიზიტი დასრულებულია. მაიკ პომპეო საქართველოდან ისრაელში გაემგზავრა. მაშინ როდესაც რეგიონში საკმაოდ დაძაბული სიტუაციაა და რუსეთი ცდილობს საკუთარი გავლენების გაძლიერებას, მაიკ პომპეოს ვიზიტი პირდაპირ დემონსტრირება იმისა, რომ დასავლეთს და შტატებს ზოგადად კავკასიის მიმართ ინტერესი არ განელებია და ფსონს ისევ ძველ სანდო პარტნიორზე, საქართველოს ედებს. ეს იყო მტკიცე სტრატეგიული პარტნიორების შეხვედრა. სახელმწიფო მდივანმა გააჟღერა უმნიშვნელოვანესი გზავნილები, რამაც კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის სტრატეგიული პარტნიორობა უმაღლეს დონეზეა. რეგიონში მიმდინარე პროცესების გათვალისწინებით საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ხაზი გაუსვა რეგიონში ამერიკის შეერთებული შტატების გაძლიერებული წარმომადგენლობის და საქართველოს ჩვენი ქვეყნის გაძლიერებული მხარდაჭერის მნიშვნელობას. ხაზგასმით აღინიშნა ამერიკის შეერთებული შტატების როლი საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის და სუვერენიტეტის მხარდაჭერის, აგრეთვე დემოკრატიის განვითარების და ინსტიტუტების გაძლიერების პროცესში. რა თქმა უნდა, აღინიშნა ამერიკის შეერთებული შტატების მტკიცე მხარდაჭერა, როგორც თავდაცვისა და უსაფრთხოების, ისე ეკონომიკური განვითარების მიმართულებით. კიდევ უფრო გამოიკვეთა საჭიროება ჩვენი ძალიან ძლიერი თანამშრომლობის და პარტნიორობის და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორედ ამაზე იყო საუბარი ყველა ამ შეხვედრის დროს. მოვისმინეთ ასეთივე გზავნილები სახელმწიფო მდივანისგან და რა თქმა უნდა, ეკონომიკური ასპექტების გაძლიერება ჩვენი თანამშრომლობის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი იქნება იმ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორობის გაძლიერებისთვის, რომელიც ჩვენ წლების განმავლობაში გვაკავშირებს ამერიკის შეერთებულ შტატებთან და რა თქმა უნდა, რომელიც ხელს შეუწყობს ჩვენი ქვეყნის განვითარებას, დემოკრატიის ინსტიტუციების განვითარების თვალსაზრისით და კიდევ უფრო მეტი მჭიდრო კავშირების დამყარებაში ქვეყნებს შორის. ეს ვიზიტი არის ჩვენს ქვეყნებს შორის მჭიდრო სტრატეგიული თანამშრომლობის, აგრეთვე ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან საქართველოს და საქართველოს პროამერიკული ხელისუფლების მხარდაჭერის კიდევ ერთი მკაფიო დადასტურება. ხელისუფლების წარმომადგენლებთან გამართული შეხვედრების შემდეგ უკვე დარწმუნებით შეიძლება ითქვას, რომ საქართველოში მაიკ პომპეოს ვიზიტი ახალ სტიმულს შეცდენს ქართულ-ამერიკული სტრატეგიული თანამშრომლობის კიდევ უფრო მეტად გაძლიერებასა და გაღრმავებას. მეტი ამერიკა საქართველოში ეს არის მთავარი ხაზი, რომლითაც მომდევნო წლების განმავლობაში ოფიციალური თბილისი იმოქმედებს კომუნიკაცია მხარეებს შორის, როგორც ექსპერტები ამბობენ, უფრო ინტენსიური იქნება. ეს იყო ვიზიტი სტრატეგიული მოკავშირის და სტრატეგიული პარტნიორთან. ისეთ დროში და ისეთ გარემოებებში, როდესაც ნებისმიერ ასეთ დემონსტრირებას მხარდაჭერის აქვს ჩვენთვის განუზომლად დიდი მნიშვნელობა. და მე ვფიქრობ არა მარტო ჩვენთვის, ასევე ჩვენი პარტნიორები, ჩვენი სტრატეგიული მოკავშირეები დარწმუნდნენ, რომ ამ რეგიონში ჩვენი ქვეყნის სახით მათ ეგულებათ სანდო მოკავშირე, სანდო პარტნიორი და სანდო მეგობა. მაიკ პომპეომ საქართველოში 19 საათი დაყო. ყველაზე მნიშვნელოვანი წლის ვიზიტი უკვე დასრულებულია, მან თბილისი დატოვა და ისრაელში გაემგზავრა. მადლობა ნატა.